შევძლიათ ვთქვათ, რომ თქვენიდან ნაციონალური მოძრაობის გზები საბოლოოდ გაიყარა. ანუ რაღაც ეს პოლიტპატიმარი საბოლოოდ ფარსად ხო არ გადაიქცევა ასეთი მიდგომით? მე ვფიქრობ, რომ ნიკამ დროულად უნდა მიიღოს რაღაცა, ასე ვთქვათ, ან გადაწყვეტილებები, ან უნდა წარმოადგინოს გეგმა. თანამოაზრები ყავთ ნაციონალურ მოძრაობაში? ისინი ვინც დარჩნენ, მაგრამ თქვენსავით ასე ხმამაღლა არ საუბრობენ ამის შესახებ. ნაციონალური მოძრაობა თქვენი აზრით დღეს რა როლს ასრულებს ამ პოლიტიკურ პროცესში? დესტრუქციულ როლს ასრულებს თუ პირიქით შეიძლება ის კონსტრუქციულ როლს ასრულებდეს? თქვენი აზრით რატომ შეიცვალა სააკაშვილმა პოზიცია? როგორ ფიქრობთ, აქვს სააკაშვილის შანსი კიდევ როდესმე ხელისუფლებაში მოვიდეს? მან ასე ვთქვა, რომ ამარჩევნების წინ ჩამოვალ საქართველოში. ჯერა თქვენ რომ ჩამოვა? მოვა ადგილობრივი არჩევნები და თქვენ თუ გჯერათ ეს მაინტერესებს? ხო, რა ვიცი, ნახოთ, ყველა ამას ნახავს საზოგადოება, ყველა ერთად. აი, თქვენ თუ გჯერათ. ელენე ხოშტარიას განცხადება გამახსენდა, რომ ასე თქვა, რომ რადგან პარტიიდან წამოვედი, მანდატი პარტიის არის და ამიტომ მე არ შევალ. თქვენ არ ეთახმებით მას ასეთ ნინო ბურჯონაძის განცხადება, რა ვიცი, ნახეთ თუ არა, მან თქვა ასეთ რამ, რომ სამადაშვილი ჩვენ მოყანილია პოლიტიკაშიო და მე როგორც კი რაღაც ბზარი გასცა, ჩემს ნაციონალურ მოძრაობას შორის ეგრევე სხვაგან გადახდა და ბრიუსელში როცა ელჩი იყო, მე მანძღავდა პერიკითო. გასამბეთ ვევარ ჟურნალისტი მერა მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტკალაკი. მას შემდეგ რაც ევროკავშირის მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტს ქართულ მოოცნებამ და ოპოზიციური პარტიების ნაწილმა ხელი მოაწერეს, გაჩნდა განცდა, რომ ხანგრძლივი პოლიტიკური კრიზისი საქართველოში დასრულდა, თუმცა საბოლოოდ საქმეთლად ასეც არ აღმოჩნდა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი ამნისტიის კანონპროექტი ჯერ კიდევ იწვევს აზრთა სხვადასხვაობას. ნაციონალური მოძრაობა და მისი თავმჯდომარე ნიკა მელია, რომელსაც პირველ რიგში ეხება ამნისტიის კანონი, ასეთი სახით მისი მიღების წინააღმდეგნი არიან. შესაბამისად, კრიზისის დასრულებაზე ჯერ შეიძლება საუბარი ნაადრევი იყოს. ხანგრძლივმა კრიზისმა კი ამ პროცესში ბევრი პარტია დააზარალა, მათ დაკარგეს თავიანთი წევრები. მათ შორის არის ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც ჯერ პარტიის თავმჯდომარე დაკარგა გრიგოლ ვაშაძის სახით, შემდეგ კი გამოცდილი დიპლომატი სალომე სამადაშვილი. სწორედ ქალბატონის სალომე იქნება დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველი კითხვა მექნება ასეთი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თქვენიდან ნაციონალური მოძრაობის გზები საბოლოოდ გაიყარა? მე ვფიქრობ, ამ ეტაპზე ნამდვილად გაიყარა და საქართველოს პოლიტიკაში საბოლოო რა არის გაუგებარია ხოლმე, ხო ისე ხდება. რა ვიცი, ესეთი ხალხის გზები შეყრილა უკან ბოლოს, რომ რთული სათქმელია. ამ ეტაპზე გაყრილია. კი ბატონო, როდის მიხვდით საბოლოო ჯამში, რომ ეს ასე იყო თქვენი ნაციონალური მოძრაობის ურთიერთობა სრულდებოდა? რა იყო აქ გადამწყვეტი? არა, იცით რა, ну, აქ ახლა კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ნაბიჯზე იყო საუბარი, ხელმოწერაზე, დოკუმენტზე და ჩემი პოზიცია იყო ძალიან ნათელი, რომ ჩვენ ამ დოკუმენტს უნდა ხელი მოვაწეროთ და რადგანაც დოკუმენტი გაიხსნა ინდივიდუალური ხელმოწერებისთვის, მე ჩავთვალე საჭიროთ, რომ ხელი მომეწერა ამ დოკუმენტზე. ამიტომ სიმართლე რომ გითხრათ, რაღაცა ასე ვთქვათ, ეხლა ამ ეტაპზე გრძელვადიან გეგმებზე საუბარი ზოგადად პოლიტიკურზე არ არის ჩემი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ეხლა პრიორიტეტი არის, რომ პოლიტპატიმრები გათავისუფლდნენ და ეს მანამდე ხო იყო უკვე თქვენ სანაციონალურობას შორის? Ну, ასე შეიძლება რჩებოდა, რომ იყო ბზარი. იცით რა, ну, რა ვიცი, ნაციონალურ მოძრაობაში დიდი პარტია, ბევრი ხალხია, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური განწყობის და რაღაცა შიდა დუღილები ყოველთვის არის ხოლმე, თუმცა ეს თავისთავად არის ძალიან ნორმალური, აქ მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური გადაწყვეტილებები იყოს მიღებული ისეთი, რომელზეც შენ შეგიძლია, რომ ხელი მოაწერო და აი ის რაც მოხდა ხელმოწერასთან დაკავშირებით დოკუმენტის შემთთვის იყო პრინციპული საკითხი, რომ ჩვენ უნდა ხელი მოგვეწერა ამ დოკუმენტისთვის. მithumetes, ასე ვთქვათ, შემდგომ აღმოჩნდა, რომ ასეთვის ბატონი სააკაშვილიც, რომელმაც თქვა, რომ ხელი უნდა მოვაწეროთ ამ დოკუმენტსო. თუმცა ის არ გამხდა რა თავდასხმის ობიექტი საკუთარი თანაპარტიელებისგან, როგორც მე. ხო, თუმცა განსხვავება ალბათ ის არის, რომ სააკაშვილიც და ნაციონალურად ამბობს, რომ ეს უნდა მოხდეს მელიეს გათავისუფლების მერე. ხო, აი მან ძალიან განსხვავებული პოზიციები გქონდა ჩვენ, იმიტომ რომ მე
აქ ძალიან ნაცხლად მინდა ვთქვა, რომ ეს შეთანხმება მათ შორის იმისთვის გაფორმდა, რომ ნიკა გათავისუფლდეს საპატიმროდან. თუმცა ჩემთვის არის მიუღებელი და მე ეს დავწერე სწორედ პირველი ჩემი სტატუსი ამ მოვლენის შემდეგ, რომ მე ჩემთვის მიუღებელია, რომ შენ სხვა ადამიანებს ასე ვთქვათ უთხრა, რომ აი თქვენ აწერთ და მე ამისთვის თავს დაესხა. მე ვიცოდი, რომ ეს ესე მოხდებოდა და მე შეიძლება ითქვას, რომ აი ამას ამ პროცესში გავემიჩნე, იმიტომ რომ თუ ნიკამელია არის პოლიტპატიმარი, ნიკამელია ვერ აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, რომ ან ამნისტიას დათანხმდეს, ან ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში სწორედ პოლიტიკური პარტია, თუ პოლიტიკური პარტია არის, ასე ვთქვათ, თავის მოწოდების სიმაღლეზე, ჩემი აზრით, უნდა იღებდეს საკუთარ თავზე რაღაც გადაწყვეტილებებს, იმიტომ რომ მათ შორის ასე სჭირდება პოლიტიკურ ლიდერს, რომელიც არის, რომლის გათავისუფლებაც უნდა იყოს ერთ-ერთი ამოცანა, ხო, ამ პოლიტიკურ ბრძოლაში. ხო, თუმცა თავად ნიკა მელია წინააღმდეგია, ხო, ასეთი ფორმის გათავისუფლების ნაწყენი დარჩა, განცხადებას გამოაქვეყნა და ჩემს გარეშე რატო გახადეთ ჩემი საკითხი? ვაჭრობისაგანიო ამბობ. ხო, ნუ ეს მე მგონია, რომ ნიკა არასწორად აღიქვა, ალბათ შეიძლება სხვანაირად უყურებს. მე მეჩვენება, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობს, რომ რაღაცნაირად არ ვიცი. ცუდად არ ვიტყვი, მაგრამ ცდილობს, რომ ნიკას გარშემო რაღაცა საკუთარი ინტერესების გადალაგება მოახდინოს და მე ვფიქრობ, რომ მას არ აქვს სწორი განცდა, იმიტომ რომ არავინ არავის თავისუფლებით არ ვაჭრობს, გასაგებია, უფრო სწორედ ქართული ოცნების მოცემულობაში იყენებს თუ არა ქართული ოცნება და იყენებდა თუ არა პოლიტპატიმრების თემას იმისთვის, რომ ზეწოლა მოეხდინა, რა ცხადია, ხო, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ ამავე დროს ჩემი პოზიცია არის ძალიან ნათელი, რომ ნიკა მელია რაც შეიძლება სწრაფად უნდა გათავისუფლდეს და ეს ბევრად უფრო სჭირდება დღეს პოლიტიკურ პროცესს ქვეყანაში, ვიდრე მის ციხეში ყოფნა. და ის ადამიანები, ვინც ხელი მოაწერეს ამ შეთანხმებას, თუ ამ კონკრეტულ საკითხზე, საუბარ ნიკას საკითხზე, ნამდვილად ეს იყო იმ სულისკვეთებით, რომ ის რაც შეიძლება სწრაფად გათავისუფლდეს, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ ნიკა მელია ამბობს, რომ აი ასეთ გიროთ გადახთემა არ გეროთი გამოსვლა არ მინდა და პლუს ამნისტიის აი ასეთი კანონი არ მინდა, რომელიც თქვა დაუჯელობის განცდას გააჩენს და იმ პოლიციელებს და თქვა მაღალჩინოსნებს, ვინც იქ დაარღვია ადამიანის უფლებები, მათაც შეეხებათ. ხო, ნუ მე ვფიქრობ, რომ ამაში არის, ხო. მე სხვა შორს ვფიქრობ, რომ თვითონ ამნისტიის კანონზეც მას შეიძლება ბოლომდე არ ესმის და როგორ უნდა ესმოდეს, იმიტომ რომ კანონ პროექტი არ არსებობს და შესაბამისად, როდესაც კანონპროექტი უკვე იქნება, მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ნიკასთან მივიდე საპატიმროში და ვესაუბრო მას ამ კანონპროექტზე და უფრო დეტალურად გავიაროთ ეს თემა. რაც შეეხება გირაოს, მე აქაც ცოტათი განსხვავებული მოსაზრება მაქვს, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ ევროკავშირის შემოთავაზება, რომ ეს გირაო დაფაროს, ეს იმდენად უპრეცედენტო ფაქტია, რომ თავისთავად ეს შეიძლება და გამხდარიყო პოლიტიკური აქტი. რატო ჯიუტობს თქვენი აზრით ნიკა მელია? Ну, რა ვიცი, ხა, იცით რა, მე არ ვიცი რატო აქვს მას ესეთი განწყობა და არც ის არ არის, ვფიქრობ, ასე ვთქვათ, პრობლემა, რომ ხანდახან სხვადასხვა აზრები ქონდათ ადამიანებს, მიუხედავად იმისა, რომ მათი კეთილგანწყობა შეიძლება ერთმანეთს მიმართ არსებობს, მაგრამ სხვადასხვანაირად ესახებოდით გამოსავლის მოძებნა. ხო, მაგრამ აი ეს სიჯუტენ იკამელებს ხრიდან ხო არ აზარალებს პროცესს, იმიტომ რომ უკვე დასავლეთიდანაც გაჩნდა უკმოყოფილო განცხადებები, ხო, ამერიკის ელჩმა თქვა, რომ მისი გადასაწყვეტია გამოათორა ჩვენ მექანიზმების შექმნითო, ვიოლა ფონ კრამონმა თქვა გაუგებარია ამ გარანტიების პირობებში, რატო არ გამოძია თუ ციხეში ჯდომა უნდა იჯდეს მაშინ ციხეშიო, ანუ რაღაც ეს პოლიტპატიმარი ფოსავლოდ ფარსად ხო არ გადაიქცევა ასეთი მიდგომი? მე ვფიქრობ, რომ ნიკამ დროულად უნდა მიიღოს რაღაცა, ასე ვთქვათ, ან გადაწყვეტილებები, ან უნდა წარმოადგინოს გეგმა, ხო, ანუ როგორ ხედავს შემდგომ პროცესს და ეს არის მისთვის აუცილებელი ამ ეტაპზე, იმიტომ რომ პოლიტიკური პროცესი მიდის და მან ალბათ საკუთარი პოზიცია შესაბამისად უნდა განსაზღვროს დღევანდელ რეალობაში, იმიტომ რომ მე ყოველ შემთხვევაში ვისურვებდი, რომ მოიძებნოს რაიმე გამოსავალი, ჩვენ მე მხარი დავუჭირე აი ამ თავდებობის რაღაც მოთხოვნას,
Ara, მე ამაში მას არ ვეთახმები, მე ვფიქრობ, რომ ნიკამელი არის ნამდვილად პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული დღეს და ეს არასწორი შეფასება არის. Მაგრამ რა შეეხება იმას, რომ ის, ასე ვთქვათ, ამ ვითარებაში საკუთარ პოზიციას როგორ ჩამოაყალიბებს, ხო, საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ამას აქვს მნიშვნელობა პოლიტიკური პროცესისთვის და ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თავდებობას რაც შეეხება, ახლა ეს ახირება თაღიქმება თუ არა, ყოველ შემთხვევაში ევროპარლამენტის წევრები დათანხმდნენ უკვე რამდენიმე, რომ იყვნენ თავდებში, ნახოთ ქართული ოცნება რა სიტყვის და თუ გამოვა ეს შესაძლებლობა ძალიან კარგი იქნება. რაც შეეხება ამნისტიის საკითხს, თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა შეეხოს ის პოლიციელებსაც თუ არ უნდა შეეხოს? Ეცით რა, ძალიან მძიმე საკითხია და მე შემიძლია გითხრათ, რომ საერთოდ რთული, ძალიან რთული პროცესი იყო ეს პოლიტიკური შეთანხმება და დანიელსონი როდესაც ჩამოვიდა პირველი ერთ-ერთ პირველ რაუნდზე ცალკე შეხვედრაზე მითხრა, რომ უნდა გახსოვდეს, რომ ამ შეთანხმებაზე სისხლი დაინთხევა ორივე მხრიდან. ანუ ორივე მხარეს მოუწევს, რომ სისხლი დაასხას აი ამ დოკუმენტს საბოლოოდ, რომელიც დაიდება და ესე არის, ხო? ანუ შეთანხმება არის საბოლოო კომპრომისი გულისხმობს. ახლა მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ და სხვა შორის მე ვთქვი იმ თავითვე, თუ გახსოვთ, პირველივე დღეს ვთქვი, შეგიძლიათ მოიძიოთ დანიელსონის პირველი ვიზიტის დროს, პირველი რაუნდის შემდეგ ჩემი კომენტარი საჯარო, სადაც მე ვთქვი, რომ ეს ამნისტიის შემოთავაზება არ იქნება მარტივი საკითხი, ხო? და ყველას გვესმის, რომ ქართული ოცნება შეცდება, რომ ამ ამნისტიის ფარგლებშიც რაღაცა, ასე ვთქვათ, მიიღოს, იმიტომ რომ ესეც გასაგებია, ქართული ოცნება საკუთარ ამომრჩევლებს ესაუბრება, ჩვენ ვესაუბრებით ოპოზიციურ ამომრჩევლებს და ეს ხელშეკრულება რაღაცნაირად ორივე მხარეს უნდა მიყიდოს. თუმცა ერთი რამ არის, ასე ვთქვათ, ჩემთვის გაუგებარი, პოლიტიკურად ქართულ ოცნებას რაში სჭირდება, რომ აი ამ პოლიციელების საკითხის, ასე ვთქვათ, პედალირება გააკეთოს, მაგრამ ფორმულირება საბოლოოდ, რომელიც არის ამ ამნისტიასთან მიმართებაში, ხო, კანონ პროექტი დაიდება და ნახავთ საბოლოოდ, მაგრამ ფორმულირება არის შემდგომი, რომ ვისაც აქვს, ვის წინააღმდეგაც არის გამოტანილი, ასე ვთქვათ, დადგენილება, ვისაც წინააღმდეგაც არის აღზრული საქმე, შეეხება ამნისტია მხოლოდ მათ. ეხლა აქ ყველაფერში ტრაგიკული ის არის, რომ რეალურად ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ 20 ივნისის ამბებთან დაკავშირებით არსებობს სამი პოლიციელი, რომელიც არც არის საპატიმროში. უბრალოდ საქმე არის აღძრული. და საქმე არის აღძრული. ანუ რეალურად თუ ვინმე საუბრობს იმაზე, რომ ინდულგენცია გამოიცემა, ეს ესე არ არის, იმიტომ რომ ამ ამნისტიის ფარგლებში, ამნისტიის კანონის ფარგლებში ჩაიდება კონკრეტული მუხლები და ეს კონკრეტული მუხლები შეეხება კონკრეტულ ადამიანებს. ამიტომ მომავალში, როდესაც საუბარია სამომავლო, თქვენ ამაში პრობლემას ვერ ხედავთ, თუ პოლიციელებსაც შეეხება? არა, მე ორი საკითხი, ორი რამ არის. ჯერ ეს ერთი, უნდა ნახოთ საბოლოოდ რა ჩაიდება ამნისტიის კანონპროექტში. ამ პოლიციელებთან დაკავშირებით ჩვენ დავადგინეთ, რომ ასე ვთქვათ, მათი ქმედება ყავს კონკრეტული დაზარალებული. მე მაგალითად მენდომებოდა, რომ იყოს ამ დაზარალებულების თანხმობაზე საუბარი, კონკრეტულ დაზარალებულზე საუბარი და ამ შემთხვევაში განვიხილავდი შესაბამისად, ფიქრობ, რომ ეს არის ის ჩარჩო, რომელშიც ჩვენ შეიძლება განვიხილოთ ამნისტიის კანონს. უკვე ყოფილი თანაპარტიელი ნუგზარ ციკლაური ამბობს ასეთ რამეს: არ ვაპირებთ იმ ამნისტიაზე ხელის მოწერას, რომელიც გავრილობის ღამის ჯალათების ინდულგენციას ითვალისწინებს. როგორც აღმოჩნდა ზოგიერთმა პოლიტიკურმა პარტიამ, ჩვენთან და ნიკა მელიასთან კონსულტაციების გარეშე გადაწყვიტა, გადაედგათ რაღაც პოლიტიკური ნაბიჯი. ამიტომ ახლა იხდიან ისინი იმ ფასს, რაც ასეთი ნაბიჯების გადადგმას მოჰყვება ხოლმე.
რა პოლიტიკური ფასის გადახდა მოგიწევთ თქვენ სხვა პარტიებს, ვინც ამას დათანხმდება? ხო, ნუ პირველ რიგში ეს არ არის, ბატონი ნუგზარს არ დავეთანხმები, იმიტომ რომ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს ყველანაირი მსჯელობა, რაც შეეხებოდა ამნისტიის საკითხს და აქ ყველას ესმოდა, რომ საბოლოო ჯამში ამნისტიის საკითხი თუ დადგება, აქ საუბარი იქნება რაიმე სახის შეთანხმებაზე. პოლიტიკურ ფასს რაც შეეხება, ვფიქრობ, რომ პოლიტიკურ ფასს გადაიხდიან ის პოლიტიკური მოთამაშეები, რომლებიც ამ პროცესში საზოგადოებას, რომელიც ძალიან გადაღლილი არის უკვე და ელოდება რეალურად პოლიტიკოსებისგან შეთავაზებას, რომელიც მის ცხოვრებასთან არის რამე კავშირში, განყენებულ რაღაც იმას პოლიტიკურ პროცესთან კი არა, მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევთ იმ პოლიტიკურ მოთამაშეებს, რომლებიც ვერ აჩვენებენ საზოგადოებას, რომ საერთოდ რაიმე კავშირი აქვს. ანუ ნაციონალური მოძრაობა უფრო წააგებს ამ პროცესში, ვიდრე ის პარტიები, ვინც შეთანხმებას დათანხმდნენ? დაველოდოთ შეთანხმების შედეგებს და მე ვფიქრობ, რომ შესაბამისად ამ შეთანხმების შედეგებისგან პირველ რიგში მე მგონია, რომ ყველა მოიგებს, იმიტომ რომ ამიტომ მოვაწერე ხელი, წინამძღვრ შემთხვევაში ცხადი ახალს არ მოვაწერდი. და ვფიქრობ, რომ ის ხალხი, ვინც ამ შეთანხმებას სულ მალე შემოუერთება, უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდება და ამიტომ მოუწოდებ ყველას, რომ ვინც ასე ვთქვათ, დღეს არის დაკავებული ამ შეთანხმების რაღაცა ასეთი დემონიზირებით, თავი შეიკავოს, იმიტომ რომ შემდგომ ძალიან უხერხულ პოლიტიკურ მდგომარეობაში აღმოჩნდება, მაგრამ ნუ ეს ხალხი არაერთხელ აღმოჩნდება უხერხულ. მე გეტყვი ჩემ ხედვას, მე რა მიმეჩნია უხერხულ მდგომარეობად პოლიტიკაში, ეს არის, როდესაც შენ ხარ არათანამიმდევრული, როდესაც ერთ დღეს ერთ რამეს ამბობ, მეორე დღეს მეორე რამის თქმა გიწევს, ეს ძალიან უხერხული ამბავია. ასე იწევა ნაციონალური მოძრაობა? ნაციონალური მოძრაობა დიდი პარტია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში თანამოაზრეები ყავთ ნაციონალურ მოძრაობაში, ისინი ვინც დარჩნენ, მაგრამ თქვენსავით ასე ხმამაღლა არ საუბრობენ ამის შესახებ. გამოჩნდება უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ ნიკ ამელია გათავისუფლდება საპატიმროდან და ნაციონალურ მოძრაობას ექნება შესაძლებლობა, რომ ამ დოკუმენტს შემოუერთდეს და ალბათ დავინახავთ შესაბამისად არსებობს. ხო, მე გეკითხებდი თქვენაირად ვინც ფიქრობდა, არიან ასეთები? მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს ჩემნაირად და ეს გამოჩნდება მალე, როდესაც ამ შეთანხმების ხელმოწერის შესაძლებლობა მიეცემათ. Ну, ბევრი თუ არა, ვფიქრობ, რომ ალბათ არიან ადამიანები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში ნაცმოძრაობის შემოერთება. კი ბატონო, კიდევ ერთ ციტატას აგიკითხავთ გიორგი ბარამიძის, რომელსაც თქვენ დებატები შესთავაზეთ და ის ასეთ ამბებს ამბობს. მე არ შემითავაზებია, ემამ შესთავაზა. აჰა, კი ბატონო. მაგრამ ნამდვილად საჭიროდ მიმაჩნია საჯაროდ უთხრა მას ვამბობს თქვენზე, რასაც მასზე ვფიქრობ მე და ნმს 100,000-ობის წევრი, ვინც გაკვირვებული და სამართლიანად გაბრაზებულია. მის მიერ პარტიის ასე დემონსტრაციულად უკაცრავად ფეხებზე დაკიდებით და ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის სასახლეში დოკუმენტზე ხელის მოწერის ადი ჯერ პარტიას თავისი დამოკიდებულება ჩამოყალიბებული არ აქვს. ხსენებულ დოკუმენტთან მიმართებაში პარტიაში სხვადასხვა აზრი გვაქვს, რაც ძალიან ხშირად ხდება და განსხვავებულ აზრთან მიმართებაში ცხადია, არ არის ნეგატიური დამოკიდებულება. სერიოზული პრობლემა ქალბატონ სამადაშვილის ქმედებაშიაო ამბობს ეს. რა შემიძლია ვთქვა, მე ვთქვი, რომ ნიკ ამელიას გამოსვლამდე არ მსურს დებატები, იმიტომ რომ მე არ ვფიქრობ, რომ დღეს არის დრო, როდესაც შიდა პარტიული კი არა და უკვე ასე ვთქვათ, შიდა ოპოზიციური განხეთქილება უნდა გაღრმავდეს. ამიტომ როდესაც ნიკა გათავისუფლდება, მე მზად ვარ ნებისმიერ ქართულ პოლიტიკოსთან რა კალიბრისაც არ უნდა იყოს და რა ინტელექტუალური კალიბრის თუ პოლიტიკურის დავჯდე დებატებზე ნებისმიერ საკითხზე, რომელიც უკავშირდება ამ შეთანხმებას და ხელმოწერას და რატო მოვაწერე ხელი და რატო არა. ბარამიძე რა კალიბრისა? მისი პოსტი რა კალიბრისაც არის, ვიტყოდი, აი ზუსტად ამ პოსტი, ამ კალიბრის. ნაციონალური მოძრაობა თქვენი აზრით დღეს რა როლს ასრულებს ამ პოლიტიკურ პროცესში? დესტრუქციულ როლს ასრულებს თუ პირიქით შეიძლება ის კონსტრუქციულ როლს ასრულებს? მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ჩემი გადაწყვეტილებაც ხო ამას აჩვენებს, რომ ნაციონალური მოძრაობა შეცდა, როდესაც ხალი არ მოაწერა ამ დოკუმენტს, ეს არის ჩემი ძალიან მყარი პოზიცია. თქვენი აზრით, რატომ შეიცვალა სააკაშვილმა პოზიცია? ერთ დღეს ის ამბობდა ერთს, რომ არ მოვაწერთ ხერხს და მეორე დღეს გამოვიდა და თქვა ის რა თქვა. სააკაშვილი არის გამოცდილი პოლიტიკოსი და იცის ესმის, ასე აქვს პოლიტიკური ალღო.
რომელიც ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ იმიტომ რომ ის არ არის საქართველოში ძალიან დისტანცირებული არის ამ პროცესებისგან, შეიძლება ცოტათი ასე ვთქვათ, უფრო დრო სჭირდება, რომ გააცნობიეროს რა არის სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ალბათ მასაც სხვადასხვა ინფორმაციას აწვდიან და შეიძლება მაგრამ საბოლოო ჯამში მან სწორი განცხადება გააკეთა, როდესაც განაცხადა, რომ ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ ამ ხელშეკრულებას ხელი უნდა მოაწეროს, მას ესმის და მას ესმის სხვა შორის ორი ადამიანია, ვინც ხელი მოაწერა ხელშეკრულებას, გრიგოლ ვაშაძე და მე. და ამ ორ ადამიანს ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენ ალბათ ყველაზე კარგად გვესმის საერთაშორისო კონტექსტი, რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობ და ამ ქვეყანას უწევს არსებობა და პოლიტიკური პროცესიც, რომელშიც მიემართება და საერთაშორისო კონტექსტი, მე ვფიქრობ, რომ სააკაშვილსაც ესმის. ანუ იყო მასზე ხوار იყო, თქვა ზეწოლა საერთაშორისო მეგობრების მხრიდან. მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ ვფიქრობ, რომ მიხეილ სააკაშვილს საერთაშორისო კონტექსტი ესმის და სწორედ ამიტომ განაცხადა, რომ ამ ხელშეკრულებას ნაციონალურ მოძრაობამ ხელი უნდა მოაწეროს ნიკამელიას გათავისუფლების შემდეგ. და წეგან კითხეთ ნაციონალურ მოძრაობის როლზე და სააკაშვილის როლზე რას ფიქრობთ დღევანდელ ქართულ პოლიტიკაში? იცით რა, მე მითქვამს ადრეც და გავიმეორებ იგივეს, სააკაშვილის როლი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოდით ვთქვათ პირდაპირ, რომ სრულიად განსაკუთრებული მოვლენაა, რომ ადამიანი ამდენი წელიწადია არ არის საქართველოში, მაგრამ ყავს ფაქტიურად ყველაზე მრავალრიცხოვანი ოპოზიციური ამომრჩეველი. მაგრამ ამავე დროს ეს ამომრჩეველი არ იზრდება. ანუ სააკაშვილის როლს რაც შეეხება, მას აქვს საკუთარი ხარდამჭერები ყავს, მაგრამ ხარდამჭერების რიცხვი არ იზრდება ქვეყანაში. ამიტომ სწორი ფორმულა იქნებოდა, რომ მას საკუთარი პოლიტიკური ჩართულობის თუ შეიძლება ითქვას, ისეთი გზა მოეძებნა, რომელიც ხელშეუწყობდა ქვეყანაში გაძლიერებას ოპოზიციური პარტიის. ბატონო, როგორია ეს გზა? ხო, ну ეს გზა ჩემი აზრით ალბათ პირველ რიგში კარგი იქნებოდა, იმით, ასე ვთქვათ, დავიწყოთ, რომ განსხვავებული აზრის ყველა ოპოზიციური პარტია არ იქნას, ასე ვთქვათ, შერაცხული გარიგებულად ხელისუფლებასთან. აი ეს სწორი დასაწყისი იქნებოდა, განსაკუთრებით როდესაც უხარხო მდგომარეობაში ვარდები და მერე გიწევს იმ ხალხთან თანამშრომლობა, რომელსაც გარიგებულებს უძახთი რამდენიმე კვირის თუ რამდენიმე დღის წინ. ასე რომ მე მგონი ალბათ აი ეს სწორი დასაწყისი იქნებოდა. და უფრო მეტი დისტანცირება ხوار იქნებოდა მის მხრიდან სწორი ქართული პოლიტიკიდან. ეს მისი არჩევანი არის, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ანუ ალტერნატივა სააკაშვილმა რაც უნდა გააცნობიეროს, რომ ალტერნატივა რო ან ის, ან ბიძინა, ეს ალტერნატივა აღარ არის, აღარ არის რელევანტური ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. ანუ ორ პოლუსიანობა ქართულ პოლიტიკურ სპექტრში არ არის არც რელევანტური და არც იმას ეხმარება, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური რეჟიმი ქვეყანაში შეიცვალოს არჩევნების გზით, მათ შორის, რაც არის ჩემი აზრით აუცილებელი. ანუ მას უჭირს ამის დანახვა, ხო, როგორც ხდები საბოლოო ჯამში? მე ვფიქრობ, რომ ამის აღიარება შეიძლება. ხო, არ ვიცი, ვერ გეტყვით, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ობიექტურად, რასაც უყურებთ ჩვენ რეალობას, უკვე 9 წელიწადია არის მარტივი, რომ ბიძინა ივანიშვილის დამარცხება სჭირდება მრავალ პოლიციანი პოლიტიკური სპექტრი და არა ორი, ასე ვთქვათ, სიმძიმის ცენტრი. ეს ნამდვილად ესე არის და ეს არის ამას აჩვენებს ყველა არჩევნების შედეგები. როგორ ფიქრობთ, აქვს სააკაშვილის შანსი კიდევ როდესმე ხელისუფლებაში მოვიდეს? ნაციონალური მოძრაობა ჩემი აზრით იქნება მნიშვნელოვანი პარტნიორი მომავალში კოალიციურ ხელისუფლებაში. და რასაც მნიშვნელოვანი, რაც შეეხება სააკაშვილის უშუალოდ? იცით რა, სააკაშვილს რაც შეეხება, ნახოთ როგორ ჩამოყალიბდება მისი და ნაციონალური მოძრაობის ზოგადად მომავალი პოლიტიკური გეგმები. ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის პროცესები, რაც ქვეყანაში მიდის და ეს პროცესები მიდის იმგვარად, რომ ჩვენ შეიძლება მივაღწიოთ, გაჩნდა შანსი, რომ მივაღწიოთ იმ ძალიან დიდ გარღვევას, რასაც ქვია ხელისუფლების შეცვლა არჩევნების გზით. ხალ მეორად ამ ქვეყანაში ეს არის ისტორიული
ჩვენი ამოცანა. ანუ ფიქრობთ რომ იქნება ვადამდელი არჩევნები? ეს შეთანხმება გამართლებული იქნება ადგილობრივ არჩევნებზე მიმასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივ არჩევნებზე თუ ოპოზიცია სწორ სტრატეგიას წარმართავს და დაასრულებს რაც შეიძლება სწრაფად არაფრის მომცემ და დამაზიანებელ შიდა დაპირისპირებას და გადავა კონსტრუქციულ რეჟიმში მათ შორის ერთმანეთთან კონკურენციის, მაგრამ ვადამდელი არ უბრალოდ ჯერ ადგილობრივი არჩევნებისთვის ზადების თუ გახდის ამ არჩევნებს მართლაც შესცენს რეფერენდუმის ასე ვთქვათ მნიშვნელობას, მაშინ ვფიქრობ, რომ მართლა რეალური შანსი ჩდება, რომ 2022-ში ჩვენ მივიღოთ ვადამდელი არჩევნები ქვეყანაში. რეფერენდუმი ახსენეთ, ეს სააკაშვილმა გამოიყენა ეს ტერმინი და სააკაშვილზე ბოლოგი თხოვს დაგისმოთ, მან ასე ვთქვა, რომ ამ არჩევნების წინ ჩამოვალ საქართველოში, გჯერა თქვენ რომ ჩამოვალ? მოვა ადგილობრივი არჩევნები და თქვენ თუ გჯერათ, ეს მაინტერესებს. ხო, რა ვიცი, ნახოთ, ყველა ამას ნახავს საზოგადოება, ყველა ერთად. აი, თქვენ თუ გჯერათ. მე სკეპტიკურად ვუყურებ ამ პერსპექტივას, მაგრამ ალბათ მას ბევრი ადამიანი ელოდება, იმიტომ რომ ხშირად პირდება ხოლმე რომ ჩამოვა. კი ბატონო. და ბოლოს მინდა გითხოთ, ნინო ბურჯონაძის განცხადება, არ ვიცი, ნახეთ თუ არა, მან თქვა ასეთ რამ, რომ სამადაშვილი ჩვენ მოყვანილიო პოლიტიკაშიო და მე როგორც კი რაღაც ბზარი გასცა, ჩემს და ნაციონალურ მოძრაობას შორის, ეგრევე სხვაგან გადახდა და ბრიუსელში როცა ელჩი იყო, მე მლანძღავდა პერიკით. ხო, ну, რაღაც მე არ მიყვარს ხოლმე ესეთი ჭორაობის დონის რაღაცა, ჩემი აზრით არახასიათებს კარგად პოლიტიკოსის კლასს, როდესაც ჭორაობით არის დაკავებული და სამწუხაროა. ამიტომ არც მაქვს სურვილი სიმართლე რომ გითხრათ, რომ ვუპასუხო, მაგრამ ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ ჩემთვის პირადად ძალიან დისკომფორტულია, რომ ქალბატონი ბურჯანაძე, რომელმაც მრავალჯერ დაადანაშაულა საკუთარი სახელმწიფო ომის დაწყებაში, გვახსოვს მისი პოზიცია რუსეთთან დაკავშირებით, მიაჩნია, რომ ნატოში ჩვენი ქვეყანა არ უნდა გაწევრიანდეს, მაქვს ნამდვილად ამ ქალბატონთან განსხვავებული ხედვები. ხო, რა მაშინ ასე არ იყო, მან დააზუსტა, ჯერ არ ვიყავიო პრორუსულ განცხადებებს არ ვაკეთებდი, როცა ის ბრიუსელში მანძღავდა მე. ანუ ჯერ კიდევ აი ახალი წამოსული ვიყავიო. მე ორღობის ჭორაობით არ ვარ დაკავებული პოლიტიკაში უკაცრავად და ამიტომ ვერ ვუპასუხებ. კარგი, და სულ ბოლო კითხვა, თქვენს პოლიტიკურ მომავალს თუ ხედავთ ქართულ პოლიტიკაში, ან სად ხედავთ, ან როგორ ხედავთ? ესეთ რა, მე ამ წუთში ვფიქრობ, რომ დამოუკიდებელ, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელი სტატუსით მივიღებ მონაწილეობას იმ პროცესებში, რომელიც არის მნიშვნელოვანი და ეს პროცესები წარიმართება, იმედი მაქვს, რომ ამნისტიის კანონის მიღების შემდეგ ნიკა მელია გათავისუფლდება და პარლამენტში ძალიან ბევრი საკითხი იქნება ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით, ამ შეთანხმების იმპლემენტაციის. თქვენ იცით, რომ ეს არის დღეს გადაუდებელი ამოცანა. ამიტომ ის საქმიანობა, რაც ჩემთვის არის ყველაზე საინტერესო, შემიძლია რომ გავაგრძელო პარლამენტში, თუ პარლამენტი დაკომპლექტდება. ხო, მაგრამ თუ ადამიანები დაინიშნეს, პარლამენტი მალე დასრულდება, ხო? ანუ მოთ ამ ეკითხეთ ეს მომავალს. ნუ, ადამიანთა არჩევნებამდე ქართულ პოლიტიკურ სპექტრში კიდე ძალიან ბევრი გადალაგება და გადმოლაგება იქნება, ეჭვი მაქვს, ასე რომ სამომავლო გეგმები ჯერჯერობით ჩემი შემოიფარგლება უახლოეს თვეებში. რა უნდა გაკეთდეს საქართველოს პარლამენტში იმისთვის, რომ ჩვენ აი ამ შეთანხმების ცხოვრებაში გატარების უზრუნველყოფა მოვახდინოთ. კი ბატონო, ამის მერე რა არის, ჯერ ამაზე არ ფიქრობთ როგორც მე? მე მაქვს რა თქმა უნდა ჩემი მოსაზრებები და შევუდგები მათ რეალიზაციას. კი ვთქვი რომ ბოლო კითხვა მეთქი, მაგრამ ერთი კითხვა კიდევ გამიჩნდა, ელენე ხოშტარიას განცხადება გამახსენდა, რომელსაც თქვა, რომ რადგან პარტიიდან წამოვედი, მანდატი პარტიის არის და ამიტომ მე არ შევალ, თქვენ არ ეთანხმებით მას ასეთ პოზიციას. მე ამ პოზიციას არ ვიზიარებ და შემიძლია გითხრათ, რომ მე ელენეს ფუთხარი, რომ ჩემი აზრით ის უნდა შემოუერთდეს ამ შეთანხმებას, მაგრამ ნუ მან არ ჩათვალა ეს საჭირო, თქო, შემიძლია ღია თქვა, რომ მე მასთან ძალიან მეგობრობ, ძალიან პატივს ვცემ, ცხადია მისი გადაწყვეტილება. და მინდა ახლა შეგახსენოთ, რომ 2016 წელს ფაქტიურად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის არჩეული დეპუტაციის
დიდმა უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ სხვა პარტიის სახელით გაეგრძელებინა საპარლამენტო საქმიანობა. მაგრამ მაშინ მანდატები არ დაუტოვებია. ამიტომ მე ზოგადად ამ საკითხს ესე არ ვუყურებ, მე აგიხსნით, ანუ ჩემი აზრით ძალიან კარგია, თუ ასე ვთქვათ, შენ გაქვს ამის შესაძლებლობა, რომ შენივე პარტიის ასე ვთქვათ, მანდატით გააგრძელო საქმიანობა, მაგრამ პოლიტიკაში ხშირად ხდება ისეთი ვითარება, ხშირად იქნება, როდესაც მნიშვნელოვანი არის შენ რას აკეთებ შენი მანდატით, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის თუ შენ ასე ვთქვათ, ვისი სახელით ასპარეზობ და რაც შეეხება ეროვნულ მოძრაობას და ჩემს ურთიერთობას, შემიძლია მხოლოდ შევახსენო მათ, ვისაც არ ახსოვთ, რომ ეროვნულ მოძრაობას საპარლამენტო ფრაქცია არ ეყოლებოდა გასულ წინა პარლამენტში, რომ არა ჩემი გადაწყვეტილება, რომ ამ პარტიის სახელით დარჩენილიყავი საქართველოს პარლამენტში, ეროვნულ მოძრაობას არ ექნებოდა საპარლამენტო ფრაქცია, არ ექნებოდა შესაბამისად ის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსები და პარტია, რომელიც ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა, კიდევ უფრო ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა, რომ არაფერი თქვა, რომ პარტია მაშინ დატოვა ყველამ, ვისაც რაიმე საერთაშორისო კავშირები ჰქონდა და ფიქრობ, რომ ჩემი როლი მათ შორის იმაში და შემდეგ გრიგოლ ვაშაძისაც, რომ პარტიას საერთაშორისო ასპარესზე რაღაც ასე ვთქვათ, პოზიციები შეენარჩუნებინა და გაეძლიერებინა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასე რომ ვფიქრობ, რომ ჩვენ მეც და ვაშინ გრიგოლ ვაშაძემაც ძალიან ბევრი გავაკეთეთ ამ პარტიისთვის გასული წლების მანძილზე. მადლობა დიდი გადაცემაში მონაწილეობისთვის.